ნახეთ, ხელით მასაჟი ანტიცელულიტური სხვა არის და აპარატურული სხვა. ჩემი აზრით, კარგად გაკეთებულ ხელით მასაჟს, აი ჩემ შემთხვევაში აპარატორული პროცედურა ვერ შეედრება, თუმცა ოღონდ სწორად და კარგად უნდა იყოს გაკეთებული, მაგრამ მაინც დროებითი შედეგი აქვს. წელიწადში ორჯერ ვიკეთებ ხოლმე პროფილაქტიკის მიზნით. არ წიხაი, თითქმის აღარ მაქვს ცელულიტი, აი არ ვიცი, გადავიღებ რამენაირად ისე, რომ გამოჩნდეს ეს. და ეს არის ვარჯიშის დამსახურება, იმიტომ რომ რაც უფრო ნაკლები გაქვს ცხიმი, ცელულიტიც არ ჩნდება. ხო, და ანუ ხელით მასაჟით გინდა აპარატით, რომ გააქროფ ამ ცხიმს, მერე ეს შედეგი უნდა შეინარჩუნოთ, რომ ისევ ისე ჩადგება. აპარატურ პროცედურებს რაც შეეხება, ძალიან კარგი შედეგი მომცა ლოკალურად ჩამჯდარ ცხიმზე კრიოლიპოლისმა. და წელიწადში ერთხელ ვიკეთებ ხოლმე. ასევე ეფექტური არის აპარატურული, არ არის ლიპოლიტი, კი, აი თქვათ, მუხლზე მქონდა, არ ვიცი, აქ ხო ჩანს, აი აქ ცოტა ცხიმიანი ადგილი მქონდა და კურსი გავიკეთე ლიპოლიტიკის. და ძალიან მაგრათი მოქმედა, ლიპოლიტიკი არის ცხიმის დამშლელი. და ოღონდ ვარჯიშის პროცესში ეს ცხიმის წვა უფრო გააქტიურდა, ასე ვთქვათ რა, და შედეგზე მალე გავედი. თუმცა ანუ ვარჯიშზე უფრო მაგარი პროცედურა, ასე ვთქვათ, არ არსებობს. ცელულიტს რაც შეეხება, ანუ სადაც მეტი ცხიმია, მეტი ცელულიტია, ხო? ცელულიტის თემა მაინტერესებდა ძალიან და წავიკითხე, რომ მეოცაუკუნის 60-იან წლებში ერთ-ერთმა ძალიან პრესტიჟულმა ჟურნალმა, არ მახსოვს, Vanity Fair იყო თუ Vogue, მოკლედ, დაიწყო ეს ანტიცელულიტური მოძრაობა, ასე ვთქვათ, და იდეაში ეს არის ქალის სხეულის ბუნებრივი მდგომარეობა. აი ხა თალითვალი რომ ამოვითხაროთ და რომ ვთქვათ, რომ ეს არის კარგი. ანუ მანამდე ეს სიმახინჯეთ, ასე ვთქვათ, არ ითვლებოდა. აი მერე გახდა 60-იანი წლების შემდეგ ერთგვარი ტრენდი, რომ ქალს არ უნდა ქონდეს ცელულიტი. სრულიად ცელულიტის გაქრობა არის შეუძლებელი. ანუ სადაც არის ცხიმი, იქ აი ეს ფორთოხლის კანი ჩნდება. აპარატი, რა თქმა უნდა, ამას აქრობს, მაგრად ებრძვის, უბრალოდ დროებითია. შედეგი რო იყოს მუდმივი, აპარატს პლუს ვარჯიში. ძალიან ისე ირონიულად უყურებდი პლაზმო ლიფტინგს და აი რამდენიმე თვის წინ გავიკეთე, ეს არის შენივე პლაზმით, როცა ხდება სახის ეგრეთ წოდებული ბიორევიტალიზაცია. და აი მართლა ფანტასტიკური შედეგი მომცა, ანუ პლაზმო ლიფტინგი მომეწონა, ცოტა მტკივნეულია მიუხედავად იმისა, რომ გაყუჩებით კეთდება, კარგი სწორი პრეპარატით ბიორევიტალიზაციაც кайხანია, ხა რამდენიმე თვეა. არ გამიკეთებია, ძალიან მიხდება, ინექციური არ არის, მაგრამ სახის წმენდა ჰაიდრაფეშალის აპარატით. ასევე კარბონის პილინგი, ანუ სპეციალური აპარატი ჰაიდრაფეშალი, სამეტაპიანი წმენდა და დატენიანება და ძალიან კარგია. კარგად გაკეთებული ეგრეთ წოდებული გასახდომი და ანტიცელულიტური მასაჟი არის ძალიან შედეგიანი. მაგრამ შედეგი გრძელდება 2 კვირა, ანუ კარგი 3. მერე ეს ფორმები ისევ უბრუნდება საწყის პოზიციას, თუ არ მიაშველეთ ვარჯიში საკუთარი გამოცდილებით, გეუბნებით. ადრე ვიკეთებდი რამდენიმე თვეში, კი არა, 2 თვეში ერთხელ, აი მთელ კურს, იმისთვის რომ შედეგი მქონოდა. და იმაზე ბევრად უარეს ფორმაში ვიყავი, ვიდრე ვარ ახლა მასაჟი არ გამიკეთებია თითქმის 1 წელია, არღარც ცელულიტი მაქვს, იმიტომ რომ მშრალი კუნთის მასა ჩამომიყალიბდა და უფრო კარგად გამოვიყურები. ანუ გამორიცხულია მასაჟი, მარტო მასაჟმა შედეგი მოიტანოს ხანგრძლივი, მაგრამ ძალიან მაგარია.
ხო დამავიწყდა კიდე, ანუ არაფერს არ ექნება აზრი კვებით თუ არ შეუწყეთ, ხელი მე არ ვამბობ რომ უნდა იშიმშილოთ, უნდა მიიღოთ სასარგებლო საკვები, მაგრამ ჩემზე მაგალითად, ანუ კატასტროფულად იმოქმედა, ერთი დღეც ვერ გავძელი, კუჭნაცლავის საშინლად გამიღიზიანა, კეტო დიეტა, ანუ კეტო რა არის, ნახშირწყლები, შაქარი მთლიანად არის ამოღებული და მიირთმევ ძალიან ცხიმიან საკვებს. ჩემზე კატასტროფულად ცუდად იმოქმედა, ამან ანუ ერთი დღეც ვერ გავძელი და მე ორი კვირა მკურნალობდი. ხო და ანუ აი ჩემ შემთხვევაში ნახშირწყლების ამოღება, სასარგებლო ნახშირწყლების კვებაში დატოვება, შაქარზე უარი, თეთრი ფქვილი პლუს შაქარზე უარი და ცხიმის საკვებიდან ამოღება, ოღონდ ნუ აი მაგალითად დღეში ერთკოს ზეითუნის ზეთს მივირთმევ, ანუ სალატში ფაფა, ხო ანუ დღეში ერთი კოვზი, სუფრის კოვზი ზეითუნის ზეთი არის ჩემ რაციონში. ხა სულ ცხიმის ამოღება არ შეიძლება, როცა არ ახართ დიეტაზე. ფაფაში, სალატში, ნუ ხანდახან არის დღეები, რომ არ არის ისეთი საკვები, რომ ზეითუნის ზეთი მოვასხა. ანუ მცდარი არა იცით, ანუ სალატს როცა ვაკეთებთ, აი ესე რომ ვასხავთ ხოლმე ზეთს, ეს შეიძლება ისეთი დიდი რაოდენობით იყოს, ვერ შევამჩნიოთ და ნუ ეს ბუნებრივია, მერე დიეტური არ არის და არც სასარგებლოა და გაგასუქებთ და ცელულიტებსაც ჩაგილაგებთ. კი, რა თქმა უნდა, გაკეთებული მაქვს ბოტოქსი, ამას არც მალავ და სულ ამბობ ხოლმე, რომ იმ ადამიანმა გაიხაროს, ვინც მოიგონა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ხა 47 წლის ასაკში აი ესეთი შუბლი უნაოჭო გამორიცხულია. 35 წლის ვიყავი პირველად, რომ გავიკეთე. მაშინ ანუ კონსულტაცია გავიარე სპეციალისტთან და დღემდე ვეთანხმები ამ მოსაზრებას, რომ ჯობია გაიკეთო მანამდე, სანამ ნაოჭი ჩატყდება. აი ხო გინახიათ, დაღარული შუბლი, მერე ეს ჩატეხილი ნაოჭი უნდა ფილერით შეავსო და ისე გააკეთო ბოტოქსი და ნუ უფრო რთულია. 6 თვეში ერთხელ კეთდება ბოტოქსი. არ არის აუცილებელი 35 წლის იყოთ, ანუ თქვენ თვითონ შეატყობთ უკვე, როცა აი ჩამოსული, აი აქ უკვე პატარა ხაზები ჩნდება, შეიძლება 25-ის იყოთ და უკვე დაგჭირდეთ. ჩემი მთავარი რჩევა არის, რომ გაიკეთოთ სპეციალისტთან, ექიმთან. ხო, გაიკეთოთ სპეციალისტთან, ვისაც აქვს სამედიცინო განათლება. ანუ ვინც იცის სახის ანატომია, იმიტომ რომ ძალიან ხშირია შემთხვევები, როცა ადამიანი გაივლის უკვირიან კურს და მერე სადღაც სალონში ან ჯიხურში, სილამაზის სალონში აკეთებს ინექციურ პროცედურებს, ეს არ შეიძლება, იმიტომ რომ ადამიანმა თუ არ იცის სახის ანატომია, გინახიათ ალბათ ცალი წარბი რო ესე აქვს და მეორე წარბი ესე, ანუ შეიძლება სახე ისე გაგიშ შეშოთ, რომ სარკეში რო ჩაიხედავთ, გული გაგისკდეთ. ჯობია რომ ლიცენზირებულ კლინიკაში გაიკეთოთ სამედიცინო განათლების მქონე სპეციალისტთან. არ არსებობს ერთი ან ორი ვარჯიში, რომელსაც გააკეთებთ ეი ცხოვრება და შედეგი გექნება, ანუ კომპლექსური რამეა. მე ვარჯიშობ სახლში. შეკითხვა იყო ასეთი, რომ რატომ არის დარბაზში ვარჯიში უფრო ეფექტურიო? დარბაზში და სახლში ვარჯიში შეიძლება ეფექტური იყოს, თუ შესაბამისი აღჭურვილობა გაქვს. ახლა მე სახლში მაქვს კარდიოსთვის ბილიკიც და ველოსიპედიც, ანუ ჩემზე აღმოჩნდა ფანტასტიკური და ალბათ ვისაც ვეკითხები სხვებისთვისაც ესეა. 40 წუთი ბილიკზე სირბილი, აი ხო გინახიათ, მოვარჯიშეებს დაბერილი კუნთები რო აქვთ, კარდიო რასაკეთებს იცით, აი წელავს კონც, აი რა ლამაზად თხელია და აი სხვანაირ მორბენილები ხო გინახიათ, როგორ აი სხვანაირად გამოიყურებიან. მე ვიყავი ჩერის მარათონის მონაწილეც და ანუ კარდიოს პლუს ჩერ, ხო, კარდიოს პლუს ჩერის მარათონი, ესე ვარჯიშობ. ანუ სახლში უფრო მე კომფორტულება ვარჯიში, იმიტომ რომ ჩემ თავს დავაკვირდი, ანუ ეს რო იყოს რუტინის აუცილებელი ნაწილი, რამდენიმე საათი უნდა დავკარგო, ანუ მოვემზადო გზაში, საცობმა შემაყოვნოს, იქ ვივარჯიშე 2 საათი, მერე მოვწესრიგდე, უკან წამოვიდე, ანუ 4-5 საათის თემაა და ამდენი დრო არ მაქვს.
ამიტომ სახლში მაგ ბილიკი, ვიწყებ ბილიკით. და რაღაცა საინტერესო სასიამოვნოს უყურებ 40 წუთი ბილიკი. მე 1 საათი ვარჯიში, ანუ ხელების ვარჯიში, ცალკე ზურგის ვარჯიში, ცალკე ფეხების, საჯდომის ვარჯიში, ცალკე უკვეწონებით და მე 10 წუთი ველოსიპედი. ჯამში არის 2 საათი და მოკლედ, ჩემზე აღმოჩნდა ფანტასტიკური შედეგი. ამას წინათ ჩემს ვეუბნებოდი, რომ ჩემნაირი პრანჭია ქალი საკუთარ თავზე პრანჭება. ანუ საკუთარი სიამოვნებისთვის უფრო აკეთებს თავის მოვლის პროცედურებს, უფრო მიყვება ამაში ყვევიდან დაწყებული ვარჯიში დასრულებული ყველაფერი გულისხმობა ვიდრე სხვისთვის. ანუ ჩემი თავისთვის ვაკეთებ ამას და მოკლედ მიყვარს დილით რომ გავიღვიძებ და უკვე მოწესრიგებული რომ ხარ, ამიტომ თვალებზე ეს არის ტატუაჟი. ანუ სულ ფორმაში ხარ, მაკიაჟი არ მიყვარს, იმიტომ რომ წლების მანძილზე პროფესიული მაკიაჟის გაკეთება მიწევდა გადაცემების დროს, ხო? პირდაპირ ეთერის თუ ლაივის თუ ეთერში ყოფნის დროს. და ამიტომ, ანუ სადაც არ უნდა მივდიოდე, მაკიაჟი მაქვს უიშვიათესად და ეს ტატუაჟი არ ჩემთვის ძალიან მოსახერხებელი რამე. ეხლა ყველა უყურებდით ვენეციის ფესტივალზე ბრედ პიტი როგორ გამოიყურებოდა 60 წლის არის და არ ვიცი 30 წლის ბიჭს გავს და მე ვკითხულობდი ეხლა ხანს გაიკეთა ფეისლიფტი ანუ სახის გადაჭიმვის ოპერაცია ასევე აი წარმატებულ ვარიანტებში ძალიან მომწონს დემი მურის შედეგი აი სადღაც 2 წლის წინანდელი ფოტოები რა ნახოთ დემი მურის და ეხლანდელი ორი სხვადასხვა ადამიანია აუცილებლად გავიკეთებ. ჯერ ამის ჩვენება არ მაქვს, ჯერ ადრეა და როცა დამჭირდება, არ ვაპირებ დაბერებას და აუცილებლად გავიკეთებ. ამას ახლა ბიჭი მწერს და საერთოდ არ ადარდებს ფეხის კრემი, ფეხების ნახვა უნდა. ნახეთ, მე მაქვს კელოიდი. ეს არის კანის მიდრეკილება ნაწიბურებისკენ. ანუ როცა ნებისმიერი ნაკაწრი ესეთი წითელი დიდი მსხვილი ნაწიბური ხდება. არის ძალიან კარგი საშუალება, რასაც ვიყენებ ხოლმე გუგა კუზანოვმა ამას სწავლა. ქვია დერმატიქსი. ოღონდ არ იყიდება საქართველოში. და როცა ინაწიბური ახალია ძალიან ეფექტურია, გელია და უნდა წაისვა დღეში რამდენჯერმე. ასევე მე არ გამიკეთებია, მაგრამ შლიფოვკა ქვია ნაწიბურების, რომელიც ტოტალ შარმში კეთდება, ნამდვილად ვიცი და ინექციებითაც ხდება ნაწიბურის შემცირება. ნახეთ, ჩემი რჩევა რა იქნება. მე ამ დისკომფორტს მიქნის ბევრი ადამიანი, როცა მიყურებს, როცა ვარჯიშობ. და ამიტომ აი წლებია უკვე სახში ვარჯიშობ. როგორ ვივარჯიშოთ უფასოდ? YouTube-ზე არის უამრავი არხი მსოფლიოს საუკეთესო ტრენერების და აი სრულყოფილი კომპლექსი დევს ვარჯიშების. ჩაირთეთ და მივარჯიშეთ, აბსოლუტურად უფასოა. ვარჯიში და ბოტოქსი ერთმანეთთან არანაირ კავშირში არ არის. იდეალურ ვარიანტში უნდა გაკეთდეს 6 თვეში ერთხელ. თუმცა აი ჩემი გამოცდილებით 4 თვის მერე უკვე კანი იწყებს მოშვებას და ნუ მე ვცდილობ რომ 6 თვეში ერთხელ გავიკეთო და ანუ არ მივაჩვიო თავი მუდმივად ბოტოქსის ინექციებს. ჩემი ტკივილია პიგმენტური ლაქები, ზამთარში ვებრძვი, ზაფხულში ისე ჩნდება, აი არ ვიცი ესე ჩანს თუ არა. მე მგონი ყველაფერი ნაცადი მაქვს, რაც კი არსებობს საქართველოში. ყველაზე ეფექტური ჩემ შემთხვევაში იყო ესეთი კრემია, ათილარი ღირს, ექსპიგმენტი ქვია,
აღიავებს ლაქებს, ოღონდ აი აბსოლუტურ უმზეობაში უნდა გამოიყენოთ, ანუ მაშინ როცა ზამთარია, არევლოთ ლაპარაკობს, ცოტა დავიღალე ვარჯიშის მერე. ოღონდ ცოტა ვერაგი საშუალებაა, იმიტომ რომ ძალიან აშრობს და აფუჭებს კანს. ოღონდ სრულად ესეც ვერ ალაგებს ლაქებს. აი ეხლა სამშაბათ ტოტალ შარმში უნდა გავიკეთო რაღაც ახალი პროცედურა და თუ შედეგი ექნა გეტყვით.